Ქალბატონებო და ბატონებო, პატივსემულო სტუმრებო, პატივსემულო სტუდენტებო, მოგესალმებით. დღეს საქართველოში, პირველად საქართველოს ისტორიაში ტარდება ინოვაციების და მეცნიერების კვირეული და ამ კვირეულის ფარგლებში ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეს გვაქვს საშუალება სამი გამოსვლელი ვიხილოთ. ბატონი დავით ლორთქიფანიძე, ბატონი ზაზა Kokaia და ბატონი ჯონ გურჩი, რომელიც წარმოგვიდგენს დავის ლექციებს. სამწუხაროდ გიადვალი ვერ ჩამოვიდა, გიას ბრალი არ არის, ლუდგანზას დამსახურება არის და მათი გაფიცვის ვერ შეძლო დღეს დასწრება, თუმცა ეს შეხვედრები გაგრძელდება, უკვე ციკლურ ხასიათსაც იღებს და ეს სასიამოვნოა. წელს 120 კონფერენცია, ღია კარის დღე, ვორქშოპი, ფესტივალი ჩატარდა მთელი საქართველოს მასშტაბით, 7 რეგიონში იყო ეს გამართული. 100,000-ზე მეტმა მოსწავლემ და სტუდენტმა მიიღო მონაწილეობა სხვადასხვა ღონისძიებაში. ეს არის დასაწყისი იმისა, რასაც ჩვენ პირობითად ვეძახით თბილისის სამეცნიერო ფესტივალს. გაისიდან დაწყებული იქნება ინაუგურაცია თბილისის სამეცნიერო ფესტივალისა, რომელიც გაიმართება ყოველწლიურად თბილისში. ეს იქნება ისეთივე რეგულარული, როგორიც არის თბილისის ჯაზ-ფესტი, როგორიც არის თეატრალური ფესტივალი და სამეცნიერო ფესტივალი დაიწყება 10 ნოემბერს, რაც არის გახლავთ მეცნიერის საერთაშორისო დღე და დასრულდება 17 ნოემბერს სტუდენტის საერთაშორისო დღეს. ეს არის ის ფორმატი, რომელიც შევთავაზეთ ჩვენ საზოგადოებას და წელს ძალიან მე მგონი წარმატებით დაიწყო ეს ფესტივალი. ეხლა მე მინდა სიტყვა გადავცე ბატონ დავით ლორთქიფანიძეს. ხო, ბატონ დავით. რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა, რომ თბილისი უერთდება იმ ქალაქებს, სადაც იმართება მეცნიერების ფესტივალი. მეცნიერების ფესტივალის იდეა გახლავთ მეცნიერების წარმოჩენა და ალბათ იმის ჩვენება, რომ მეცნიერება ეკუთვნის არა მხოლოდ მეცნიერებს, არამედ ეკუთვნის ფართო საზოგადოებას. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეს ამ დარბაზში ჩვენ ვაგრძელებთ ციკლს ერთობლივი ლექციები, სამწუხაროდ როგორც გითხრეს უკვე ბატონი გია ვერ შემოგვიერთდება დღეს, მაგრამ შევეცდებით, რომ მის გარეშე წარმოგიდგინოთ დღევანდელ დღეს ის ჩვენი ხედვა ერთიანობის, როგორ შეიძლება მეცნიერების სხვადასხვა თემები იყოს გაერთიანებული სხვადასხვა პროფესიებიდან და ამასთან ერთად ვიტყვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მძიმე დღეებია დღეს მსოფლიოში ყოველგვარი გადამეტების გარეშე, ალბათ ყველა ჩვენთაგანი აქ ყოფი განესწრის ის, რაც საფრანგეთში მოხდა და გამოვხატავთ ყველანი ჩვენ გულის ტკივილს და თანაგრძნობას და ვიტყვი, გავბედავ და ვიტყვი, რომ თავარი ალბათ იარაღი ფუნდამენტალისტთა ბრძოლის არის განათლება. და იმისათვის, რომ ჩვენ გქონდეს ძალიან ძლიერი და განათლებული საზოგადოება, აუცილებელი არის მეცნიერების და ხელოვნების წინ წამოწევა და დღევანდელი ლექციის ძალიან მცირე, მე იმედი გვაქვს, რომ მცირე წვლილი იქნება იმისა, რომ ჩვენ ერთად დავინახოთ, როგორ შეიძლება იყოს მაღალი რანგის მეცნიერება, შემდეგ ხელოვნების საშუალებით იყოს გაცნობილი ფართო საზოგადოებისთვის. ეს გახლავთ მიზანი ჩვენი სხვადასხვა ტიპის ლექციების და დღეს მე მართლა ძალიან მოხარული ვარ, რომ საბოლოოდ შედგა მეცნიერების ფესტივალი, მეცნიერების კვირეული და მუზეუმი მასპინძლობს მას. ეს ისე კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ მუზეუმის ფუნქცია არ არის მხოლოდ ჩვენი იყოს ქვეყნის საცავი, მუზეუმის ფუნქცია არის ის, რომ გესაუბროთ თქვენ, გაგაცნოთ ახალი აღმოჩენები და წარმოგიდგინოთ სხვადასხვა ფორმატით. ხლა დღეს პირველი ჩვენ ლექციას, საერთო ლექციას დაიწყებს ზაზა Kokaia, შემდეგ კი გავაგრძელებ მე. გესალმებით. არის ხო? მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ბევრმა თქვენგანმა იცის, რომ ეს ამ ტიპის ლექციები ჩვენ რამდენიმე წლის წინ დავიწყეთ, მე ბატონმა დათომ და ბატონმა გიამ და ჩვენი იდეას მდგომარეობს იმაში, რომ სხვადასხვა მიმართულებები, ფიზიკა, პალეობიოლოგია, მედიცინა, ბიომედიცინა, იმის და მიუხედავად, რომ მეცნიერების სხვადასხვა დარგებია, მათ აერთიანებს გარკვეული საკითხები, გარკვეული პრინციპები და თანამედროვე მეცნიერება ეს არის მრავალდარგობრივი მიდგომა მოცემული პრობლემის მიმართ.
და მეცნიერება იმდენად რთულდება ყოველდღიურად, რომ შეუძლებელი ხდება, რომ ერთმა მეცნიერმა კი არა, ერთმა მიმართულებამაც კი გასცეს პასუხი იმ კითხვებს, რა კითხვებით წარმოიჭრება კვლევის დროს. ამდენად მულტიდისციპლინარულობა, ანუ სხვადასხვა კუთხით მიდგომა ამა თუ იმ პრობლემისადმი და საკითხისადმი ხდება ძალიან ჩვეული რამ და ჩვენი არსიც, ჩვენი ამ ლექციების ციკლის არსიც მდგომარეობდა იმაში, რომ გვეჩვენებინა სხვადასხვა მხრიდან როგორ ხდება ამა თუ იმ დარგში მოცემული პრობლემის სადმი მიდგომა ან ამ პრობლემის გადაჭრა. დღევანდელი ჩვენი თემა ჩვენ შევარჩიეთ, როდესაც გეგმავდით თუ რა იქნებოდა თემა სამყარო და სიცოცხლე, რეკონსტრუქცია და მოდელირება. იდეაში გქონდა, რომ ბატონი გია დაიწყებდა საერთოდ სამყაროს შექმნის მოდელები როგორ წარმოიქმნება, ის ინფორმაცია, რომელიც წარსულში მილიონი წლების წინ წარმოიქმნა და მოაღწია დღეს და აღწევს კვლავ ჩვენამდე, როგორ ხდება ამ ინფორმაციის საშუალებით რეკონსტრუქცია, თუ რა ხდებოდა იმ ადრეულ სამყაროში და როგორ შეიძლება ამის მოდელირებით ჩვენ მოვახდინოთ ჩვენი ცოდნის და სამყაროს აღქმის გაძლიერება. ამის შემდეგ მე უნდა გამეგრძელებინა და გავაგრძელებ კიდეც და მოგითხრობთ თუ როგორ ხდება მოდელირება და რეკონსტრუქცია ცოცხალ ორგანიზმებში, უფრო კერძოდ კი ნერვულ სისტემაში და კიდევ უფრო კერძოდ როგორ ხდება მოდელირება სხვადასხვა ნევროლოგიური დაავადებების და როგორ შეიძლება ამ დაავადებებით გამოწვეული დაზიანების აღდგენა და რეკონსტრუქცია. დავიწყოთ იმით, რომ მეცნიერების მიზანი ალბათ არის არა მარტო ის, რომ გავაკეთოთ გარკვეული ინფორმაციის შეგროვება და მისი ანალიზი, არამედ მოვახდინოთ ამ ინფორმაციის საფუძველზე მოდელირება, რაც დაგვეხმარება, რომ გარკვეული პარამეტრები, გარკვეული ინფორმაცია, რაც უშუალოდ ემპირიულად ხელთ არ აგვაქვს, ვივარაუდოთ, ან შევქმნათ, ან ვიწინასწარმეტყველოთ, თუ როგორ უნდა წარიმართოს ესა თუ ის მოვლენები. თუ გადავხედავთ სიცოცხლის ხეს, რომელიც იწყება ძალიან მარტივი პრიმიტიული უჯრედებიდან, უბირთო უჯრედებიდანაც კი და მიემართება ზემოთ, დავინახოთ, რომ სიცოცხლე თანდათან ვითარდება და ერთი უჯრედიდან წარმოიქმნება მრავალუჯრედიანი სისტემა, რომელშიც უკვე გარკვეული ორგანოები არის, რომელიც პასუხისმგებელია ამა თუ იმ ფუნქციაზე. ადგილს იკავებს მათი ურთიერთქმედება, სხვადასხვა ორგანოთა სისტემები იწყებენ ურთიერთქმედებას და მოქმედებაში შემოდის ნერვული სისტემა, რომელიც პასუხისმგებელი ხდება, რომ მოახდინოს ამ ორგანოთა სისტემის კოორდინაცია. უფრო მეტიც, განვითარების უფრო მაღალ სტადიაზე იწყება უმაღლესი ნერვული მოქმედება, რაც მდგომარეობს იმაში, რომ მოხდეს არა მარტო კოორდინირებული მოქმედება ორგანოთა სისტემაში, არამედ გარემო გამღიზიანებლების ადეკვატური რეაქციების ინტეგრირება ამ რეაქციებში. და ბოლოს, როგორც ვიცით, ამ ხის გვირგვინს წარმოადგენს ადამიანი და ადამიანის შემთხვევაში ჩვენ უკვე ვეხებით უშუალოდ კოგნიტიურ ფუნქციებს, რომლებიც გარკვეულწილად განასხვავებს ადამიანს ცხოველთა სამყაროს სხვა წარმომადგენლებისაგან, ეს არის ცნობიერება, განყენებული ფიქრი, აზროვნება, მეტყველება და ასე შემდეგ, რაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და რაც მნიშვნელოვანია ასევე სხვადასხვა თვისებები, რაც მხოლოდ ადამიანისთვის არის დამახასიათებელი. ყოველივე ამის თავი და მთავარი სტრუქტურა, ცენტრი და მამოძრავებელი ძალა არის ტვინი. ტვინი, რომელიც შედგება ნეირონებისაგან და რომელიც განკარგავს მთელს ჩვენს ორგანიზმს და ჩვენი ორგანიზმის ურთიერთქმედებას, ანუ შერწყმას გარემო სამყაროსთან. ტვინის ელემენტები, ნეირონები, როგორც მოგეხსენებათ, მათი აბსოლუტური რაოდენობა, როგორც ირკვევა, არ არის იმდენად მნიშვნელოვანი კოგნიტიური ფუნქციისთვის, რადგანაც სპილოს ტვინი, რომელიც გაცილებით დიდია ადამიანის ტვინზე და შეიცავს თითქმის ორჯერ მეტ ნეირონებს, არ არის უფრო კოგნიტიურად სრულყოფილი ვიდრე ადამიანის ტვინი და თურმე ირკვევა, რომ ეს განპირობებულია იმით, რომ ქერქი, აი ეს ზედაპირი ტვინის, რომელიც უშუალოდ არის ჩართული ამ უმაღლეს მოქმედებაში, არის ის სტრუქტურა, სადაც ადამიანში გაცილებით მეტია, ორჯერ მეტია ეს ნეირონები და ისინი უფრო კომპაქტურად არის განლაგებული. ნეირონი თავისთავად ეს არის უჯრედი, რომელიც დიდი რაოდენობით არის, მოგახსენეთ, 100 მილიარდი ნეირონია ტვინში, მაგრამ კიდევ უფრო დიდი რაოდენობით მყარდება კავშირები ამ ნეირონებს შორის. თითოეული ნეირონი 10,000 სხვასთან ამყარებს კავშირს სინაფსების საშუალებით, ანუ გარკვეული ქიმიური კავშირების საშუალებით. და საბოლოო ჯამში 1000 ტრილიონი კავშირი მყარდება. წარმოიდგინეთ, რა რთულ ქსელთან გვაქვს და რა რთულ სისტემასთან გვაქვს საქმე. და
და ამას კიდევ 1 ტრილიონი გლის უჯრედი ემატება, რომელიც დამხმარე ფუნქციას ასრულებს მთელს ამ წრეში. სწორედ ეს იყო, რამაც ათქმევინა ცნობილ ფიზიკოს მიჩიო კაკოს, რომ თქვენს მხრებზე განლაგებულია სამყაროში ცნობილი ყველაზე რთული საგანი. და ეს საგანი არის თავი და ამ თავის ნაწილი ტვინი არის ის ურთულესი სტრუქტურა, რაც დღემდე შექმნილა და რაც არსებობს და რისი შემეცნებაც ჯერჯერობით ჩვენთვის ბოლომდე შეუძლებელია. მაგრამ აქეთკენ მიდის თანამედროვე ბიომედიცინა, თანამედროვე ნევროლოგია, თანამედროვე ნეირომეცნიერება და ჩვენ ამ გზაზე ვდგევართ. როგორც მოგახსენეთ, ნერვული სისტემა განაგებს მთელს ჩვენს ორგანიზმს. აქედან ბუნებრივია, თუ ზიანდება ნერვული სისტემა, მას ძალიან სავალალო შედეგები მოყვება და აქ არის ძალიან მცირე სია იმ ნევროლოგიური დაავადებებისა, რაც სიცოცხლის მანძილზე ადამიანს შეიძლება დაემართოს. და ბუნებრივია, რომ ეს დაავადებები, თუ გვინდა რომ ჩვენ ის ფუნქციის მოშლილობა, რაც ამ დაავადებებს მოყვება, უნდა შევისწავლოთ და უნდა გავარკვიოთ არა მარტო მათი მექანიზმები, არამედ თუ როგორ შეიძლება ამ დაავადებების განკურნება და როდესაც რაღაცა მეთოდს შევიმუშავებთ, განვიხილოთ, არის თუ არა მართლაც ეს მეთოდი, ეს პრეპარატი, ეს ზემოქმედება ეფექტური ამ ფუნქციის აღდგენისთვის. აქ შემოდის უკვე პათოლოგიების მოდელირება. რა თქმა უნდა, ჩვენ ექსპერიმენტებს ადამიანზე ვერ ჩავატარებთ. ჩვენ ვერ დავიწყებთ, რომ ადამიანებზე მოახდინოთ ის დაკვირვება, თუ ასა თუ ის წამალი არ იმოქმედებს და თურმე არ იმოქმედა და ადამიანი დაიღუპა, მაშინ სხვა პრეპარატს გამოსვით. ესე არ ხდება და რა თქმა უნდა, ასპარეზზე შემოდის ცოცხალი ორგანიზმის დონეზე მოდელირება და ჩვენ ვიყენებთ ამისთვის გარკვეულ ცხოველურ მოდელებს. სპეციალურად იქმნება და მრავლდება ექსპერიმენტული ცხოველები, ეს იქნება თაგვი, ვირთაგვა, ბოცვერი და უკვე ჩვენ ვქმნით მოდელებს, მიმიკას ვახდენთ იმ დაავადების, ვისი შესწავლაც გვინდა და სწორედ აი ამ მოდელირებულ სისტემაზე ვახდენთ კვლევას, რათა გავარკვიოთ ამა თუ იმ პრეპარატის თუ ამა თუ იმ მექანიზმის რაობა და მისი მთავარი ამოსავალი წერტილები. ტვინი საკმაოდ რთული სტრუქტურაა და როგორც ყველა სხვა ორგანო, მას ამარაგებს სისხლი, ჟანგბადით და საკვები ნივთიერებებით. ეს ნივთიერებები აუცილებელია იმისთვის, რომ ნორმალური ცხოველმოქმედება მოხდეს, როგორც ყველა უჯრედის და განსაკუთრებით ნეირონის. სისხლზე დამოკიდებულება და ჟანგბადზე და საკვებ ნივთიერებებზე ტვინის დამოკიდებულება გამოიხატება იმით, რომ ის წარმოადგენს ჩვენი ორგანიზმის დაახლოებით 2%, ზოგან მეტ, ზოგან ნაკლებს, მაგრამ საბოლოო ჯამში გაცილებით მეტ სისხლს მოიხმართ. 15% მთელი მოხმარებული სისხლისა მოდის ტვინზე. ამდენად ეს სტრუქტურა, ეს ორგანო ძალიან დამოკიდებულია სისხლის მომარაგებაზე. და თუ სისხლის მომარაგება სხვადასხვა მიზეზების გამო დაბრკოლდა, მაშინ ნერვული ქსოვილი ზიანდება. შეიძლება სისხლძარზე წარმოიქმნეს გარკვეული გროვა, ანთებითი პროცესი და მოხდეს ერითროციტები და სხვა უჯრედების დაგროვება, რაც წარმოქმნის თრომბს და დაახშობს სისხლის მიმოქცევას ამა თუ იმ სისხლძარში, ტვინში. და სწორედ ეს იქნება გამომწვევი იმისა, რომ ის უბანი, რომელსაც ეს სისხლძარღვი ამარაგებს ტვინში, დაზიანდება, ელემენტარულად მას არ მიეწოდება ჟანგბადი და საკვები ნივთიერებები და დაიღუპება. ასევე შესაძლებელია, რომ სადმე სხვაგან პერიფერიაში, ძალიან ხშირად გულში, წარმოიქმნეს სისხლის კოლტი, შედედებული სისხლის გროვა, რომელიც სისხლძარღვით მიემართება ტვინში და გარკვეულ წვრილ სისხლძარღვში შეიძლება გაიჭედოს. აი ამ გაჭედილმა სისხლძარღვმა უკვე ვეღარ მიაწვდის შესაბამისად საკვებ ნივთიერებას ტვინის ამ უბანს და ეს უბანი დაიღუპება. დაიღუპება და მოხდება ეგრეთ წოდებული იშემიური ინსულტი. როდესაც ინსულტზე ვლაპარაკობთ, ძალიან ხშირად არის მოსახლეობაში გაჟონვა მოუვიდა, ან ტვინში სისხლი ჩაექცა, როდესაც აღნიშნავენ ინსულტს. მაგრამ ეს ჰემორაგიული ინსულტი, რაც მართლაც ნიშნავს სისხლის გაჟონვას, ანუ სისხლძარღვის დაზიანებას, გაცილებით უფრო იშვიათად ხდება, ვიდრე იშემიური ინსულტი, როდესაც დახშობა ხდება სისხლძარღვის. ამდენად 90% შემთხვევით, როდესაც ინსულტი ხდება, ეს ზუსტად იშემიური ინსულტი არის. ინსულტმა შეიძლება გამოიწვიოს ძალიან ბევრი სხვადასხვა სიმპტომატიკა, ამაში ჩვენ ახლა არ ჩავეძიებით, მაგრამ ძალიან ბევრი არის ის სიმპტომები, ეს კიდურების მოძრაობა, მოტორიკა, კოგნიტიური მეტყველების დაქვეითება, ეს თქვენ იცით ძალიან კარგად და თუ რა სიმპტომები იქნება
გამოწვეული, ეს დამოკიდებულია ბევრად იმაზე, თუ რა ზომის არის დაზიანება და რომ ტვინის რომელი უბანი დაზიანდა. რომელი უბანი დაზიანდებაც ის ფუნქცია, რასაც განაგებს ეს უბანი, სწორედ ის ფუნქცია დაქვეითდება და ის ფუნქცია იქნება განსაკურნი სამომავლოდ. აი თქვენ ხედავთ ახლა აქ სხვადასხვა მაგნიტურ ტომოგრაფიულ სურათებს და ხედავთ, რომ დაზიანება შეიძლება ძალიან დიდი იყოს და სხვადასხვა ადგილებში შეიძლება იყოს განლაგებული და სწორედ აი ეს დაზიანება განაპირობებს იმ სიმპტომატიკას, რაც ვითარდება ინსულტის შედეგად. ეს ძალიან ხშირი დაავადებაა. ასაკთან ერთად ამ დაავადების სიხშირე მატულობს და გადარჩენილი პაციენტების 2/3 ინვალიდდება. ინვალიდობის გამოწვევის მთავარი მიზეზი განვითარებულ ქვეყნებში არის ზუსტად ტვინის ინსულტი და მოგეხსენებათ, რომ ინვალიდ ადამიანებს გაცილებით მეტი მოვლა ჭირდება, დანახარჯიც მეტია და არა მარტო სამედიცინო, არამედ სოციალური პრობლემაც არის და ძალიან დიდი თანხები იხარჯება ამ დაავადების მკურნალობაზე და სამწუხაროდ ჩვენი მოსახლეობა ბერდება, ევროპა ბერდება და სიბერესთან ერთად სიხშირე ინსულტის მოიმატებს და რეალურად ჩვენ დღეს არანაირი პრეპარატი არ გვაქვს, რაც დაგვეხმარება, რომ გადარჩენილი ადამიანის ფუნქციები აღვადგინოთ. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ აღდგენითი პროცესები, რეგენერაცია, რეკონსტრუქცია ტვინის სპონტანურად ხდება. ყველა გადარჩენილი ინსულტიანი ადამიანი გააუმჯობესებს გარკვეულწილად თავის მდგომარეობას, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს არის ძალიან მცირე გაუმჯობესება, ძალიან ნელი გაუმჯობესება და არასაკმარისი და ჩვენ გვჭირდება გარკვეულწილად შევიმუშაოთ ახალი მკურნალობის მეთოდები. რა თქმა უნდა, ინსულტიან ადამიანებს ჩვენ დაკვირვებებს ვერ ვაწვევთ, ამისთვის გვჭირდება ცხოველური მოდელი, როგორც მოგახსენეთ, რაც მდგომარეობს იმაში, რომ სისხლძარღვებიდან, კაროტიდული არტერიები და საძილე არტერიებიდან ფილამენტი, ანუ ძუა შევიყვანოთ რომელიმე სისხლძარღვში, ტვინში და დავახშოთ ისევე როგორც ნამდვილი ინსულტის დროს ხდება სისხლძარღვის დახშობა, დავახშოთ ეს სისხლძარღვი და შესაბამისად ის უბანი, რომელსაც ეს სისხლძარღვი ყვებავს, გადაგვარდება და იღუპება. ამ ნახაზზე წარმოდგენილი არის ფილამენტის შერჭობა, დაახლოებით აი შუა ცერებრალური არტერიის დასაწყისში, ეს არტერია დაიხშვება და ის უბანი, რომელსაც ამარაგებს სისხლით ეს არტერია, განიცდის ცვლილებებს. იმის და მიხედვით რა ხანგრძლივობის იქნება ეს დახშობა სისხლის მიმოქცევის, დაიღუპება ვთქვათ ბაზალური უბანი ტვინის ან ბაზალური უბანი და ქერქი. შესაძლოა ასევე სხვა სისხლძარღვის გადაკეტვის დროს მხოლოდ ქერქის დაზიანება მოხდეს. ანუ რეალურად ჩვენ ვახდენთ იმის მოდელირებას, თუ რაც ხდება ადამიანის ტვინში. ცხოველებში ვახდენთ სისხლის მიმოქცევის მიწოდების დაქვეითებას და ზუსტად ეს პროცესი ხდება ინსულტის დროს, იშემიური ინსულტის დროს. შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ამ მოდელში დაზიანების მონიტორინგი, არამედ ანუ ჩვენ შეგვიძლია ტვინი, როდესაც მოვკლავთ ამ ცხოველს, დავჭრათ, შევღებოთ და ვნახოთ, შევისწავლოთ დაზიანება, აი აქ თეთრად რაც არის ეს დაზიანება და უფრო მეტიც, დღევანდელ პირობებში მაგნიტური რეზონანსის გამოყენებით ცხოველებში ჩვენ შეგვიძლია ცოცხალ ორგანიზმში, მოკლის გარეშე ვნახოთ, თუ რამხელაა დაზიანება და სად არის იგი განლაგებული. ანუ კვლავ ჩვენ ვახდენთ ამის მოდელირებას. ასევე სხვადასხვა მეთოდების საშუალებით შეგვიძლია შევღებოთ ტვინის უჯრედები და შევისწავლოთ დაზიანების სიდიდე, ასევე სხვადასხვა ტიპის უჯრედები როგორ აქტიურდება, როგორ ხდება მათი რაოდენობის ცვლილება და ეს უკვე რაოდენობრივად გამოვხატოთ და ამის საფუძველზე ჩვენ გვექნება საშუალება ვიმსჯელოთ არა მარტო მორფოლოგიურ სტრუქტურულ დაზიანების ზომაზე, არამედ შეგვიძლია ვიმსჯელოთ თუ კი რამე პრეპარატია გვაქვს სავარაუდოდ, რომელიც აზიანებს, ამცირებს დაზიანებას, რაოდენობრივად შევისწავლოთ, მართლაც ესე ხდება თუ არა ამ პრეპარატით დაზიანების შემცირება. და ეს უკვე იქნება იმის საფუძველი, თუ ეს აღმოვაჩინოთ, რომ შემდგომ განვავითაროთ ეს პრეპარატი უკვე ნელ-ნელა კლინიკისათვის. ანუ ეს მოდელირება არის აუცილებელი პირველ საწყისი ყველა ნებისმიერი ბიოსამედიცინო კვლევისათვის. ასევე ტვინში სხვადასხვა ტიპის უჯრედებია და სხვადასხვა ანტისხეულები ჩვენ შეგვიძლია შევღებოთ და ასევე რაოდენობრივად შევაფასოთ თუ ინსულტი და სხვადასხვა ზემოქმედება, ანუ სხვადასხვა პრეპარატი როგორ მოქმედებს მასზე. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ მარტო დაზიანება არ გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს ფუნქცია. ამდენად ფუნქციური მოდელები, ფუნქციური მოდელირება ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ბიომედიცინაში.
აი თქვენ ახლა ხედავთ ვირთაგვას, რომელიც ჯამრთელი არის და როდესაც გაატარებთ მაგიდის ზედაპირზე, ის ფეხით ახდენს ნაბიჯების გადადგმას. ეს ჩვეულებრივი ამბავი არის. მაგრამ თუ კი დაზიანდა ის უბანი, რომელიც აკონტროლებს კიდურს, თქვენ ხედავთ, რომ ნაბიჯებს აღარ აკეთებს, ფეხს მიათრევს. ანუ მოტორიკა დაქვეითდა და შესაბამისად ზუსტად ასევე დამბლის, ანუ ინსულტის მქონე ადამიანებში თქვენ იცით, რომ კიდურების მოძრაობა დაქვეითებულია. ამ ნაბიჯების დათვლის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ, რა მდგომარეობაში არის ესა თუ ის კიდური და ვნახოთ შემდეგ კურნალობა თუ პრეპარატი რა ზემოქმედებას მოახდენს ამ ფუნქციაზე. რა თქმა უნდა, რაოდენობრივად ჩვენ შეგვიძლია ეს შემდეგ გადავთვალოთ და შევაფასოთ. მეორე მოდელი ასევე ცხოველური ქცევის. აი ამ გალიაში ან მარცხენა ხელით შეუძლია საკვები აიღოს თაგვმა, ან მარჯვენა ხელით. და ხელის ფუნქციის დაქვეითება ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა ინსულტიან პაციენტებში. ამდენად ამ მოდელით ჩვენ შეგვიძლია ხელის ფუნქცია რამდენად ქვეითდება შევაფასოთ თაგვში და გარკვეული მკურნალობის შემდეგ რამდენად აღდგა. იმის და მიხედვით თუ რამდენი ტაბლეტის, რამდენი საკვების აღებას შეძლებს ეს ცხოველი და თქვენ ხედავთ, რომ აი ასე გრაფიკულად შემდეგ რაოდენობრივად შეგვიძლია შევაფასოთ ესა თუ ის მდგომარეობა. როდესაც ტვინი ზიანდება, აი თქვენ ხედავთ ძალიან დიდი დაზიანება არის აქ ქერქში. საჭირო ხდება ფუნქციის აღდგენა. როგორც მოგახსენეთ, გარკვეულწილად ფუნქციის აღდგენა თავისთავად სპონტანურად ხდება, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ რაღაცა ახალი შევქმნათ, რისი საშუალებითაც შევძლებთ ამ ფუნქციის კიდევ უფრო ინტენსიურად აღდგენითი პროცესების სტიმულირებას. ეს შეიძლება ორი გზით მოხდეს. გადარჩენილი ნეირონების მობილიზაცია, ანუ ის უჯრედები, რომლებიც გადარჩება და არ მოკვდება, მათ აიღონ თავის თავზე დაკარგული უჯრედების ფუნქცია, ან და ახალი ნეირონების, ახალი ელემენტების შექმნა, იმ უჯრედების შექმნა, რომელიც მონაწილეობს ამ დაკარგული ფუნქციის შესრულებაში. სწორედ ესეთ ტიპის მიდგომად მიგვაჩნია ჩვენ ღეროვანი უჯრედები, რომლებიც წარმოიქმნება განვითარების გარკვეულ ეტაპზე და რომელიც დასაბამს აძლევს ჩვენს ორგანიზმში არსებულ ყველა ტიპის უჯრედს. მათ აქვს თვითგანახლების უნარი და მათ აქვს სპეციალიზირებული უჯრედების წარმოქმნის უნარი. და ღეროვან უჯრედებს აქვთ უნარი წარმოქმნა ნერვული უჯრედები და ჩვენი იდეა, ჩემი კვლევის იდეა სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ გამოვიყენოთ ღეროვანი უჯრედები, შევქმნათ ახალი ნეირონები და მივაწოდოთ ტვინს ეს ნეირონები როგორც მასალა იმისთვის, რომ აღადგინოს დაქვეითებული ფუნქცია. რამდენიმე წლის წინ ნობელის პრემია მიენიჭა შინეი იამანაკას, ეს არის იაპონელი მკვლევარი, რომელმაც აჩვენა, რომ ღეროვანი უჯრედები არა მარტო ემბრიონის განვითარების დროს გარკვეულ სტადიაზე შეგიძლია გამოყო, არამედ სხვადასხვა ზემოქმედების შედეგად შეგიძლია კანიდანაც, ადამიანის დასრული კანიდან მიიღო ღეროვანი უჯრედები, პლურიპოტენტური უჯრედები, რომლისგანაც შემდეგ შეგიძლია მიიღო გინდა ნერვული უჯრედი, გინდა გულის კუნთი და გინდა ღვიძლის უჯრედი. კერძოდ გარკვეული ვირუსებით ხდება გარკვეული გენების შეყვანა ამ კანის უჯრედებში და გარკვეული დროის შემდეგ ხდება ამ კანის უჯრედების გარდაქმნა პლურიპოტენტულ უჯრედებად და შემდეგ უკვე ამ კანიდან მიღებული უჯრედებიდან ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ნებისმიერი ტიპის სხვა უჯრედი, კანიდან მივიღოთ ნეირონი, ეს რასაც ჩემს ლაბორატორიაში ყოველდღიურად ჩვენ ვახორციელებთ და ეს იძლევა მოდელირების უნიკალურ საშუალებას. რაში მდგომარეობს ეს? შენ თუ იღებ დაავადებული ადამიანის კანის უჯრედს და ეს დაავადება გენეტიკური პროცესით არის განპირობებული, ის უჯრედები, რომლებსაც შენ შემდეგ შექმნი, ზუსტად იმ გენეტიკური დეფექტის მატარებელი იქნება. და შენ უკვე კულტურის პირობებში, უჯრედული კულტურის პირობებში შეგიძლია გამოცადო ბევრი სხვადასხვა მეთოდი და პრეპარატი თუ როგორ მოქმედებს ამა თუ იმ დაავადებაზე. ასევე რა თქმა უნდა, ამ უჯრედების გადანერგვაც შეიძლება და აი აქ ერთ-ერთი მოდელი არის წარმოდგენილი მაგალითად ჰანტინგტონის დაავადება, რომელიც ძალიან მძიმე გენეტიკური დაავადებაა თავის ტვინის, ჰანტინგტონის ქორეა და დღეს უკვე შესაძლებელია ამ პაციენტების კანიდან მიიღოთ ნეირონები და შეისწავლოთ თუ რა არის პათოლოგიის მექანიზმი და როგორ შეიძლება ამ პათოლოგიის განკურნება. ეს ფანტასტიკას გავს, ეს უნიკალური მოდელები არის, რაც დღეს არის უკვე ხელმისაწვდომი და მე იმედი მაქვს, რომ ეს მოდელები მომავალში ძალიან ბევრ საშუალებას მოგცემს დღესდღეობით განუკურნებადი დაავადების განკურნებისათვის. აქ კიდევ ერთი მაგალითია წარმოდგენილი, სამწუხაროდ დროის უქონლობის გამო ვეღარ
შევალ დეტალებში, მაგრამ როგორ შეიძლება თქვა გენეტიკური დაავადება, რომელიც იწვევს ერითროციტების დაზიანებას, ეგრეთ წოდებული ნამგლისებრი ანემია, როგორ შეიძლება ასეთი თაგვიდან მიიღო კანიდან სისხლმბადი ღეროვანი უჯრედები, მოახდინო მათი კორეგირება, ანუ ის გენები ამოიღო, რაც იწვევს ამ დაავადებას ჩასვა ჯანმრთელი გენი და შემდეგ, როდესაც დააბრუნებ ამ ღეროვან უჯრედებს თაგვში, ეს ღეროვანი უჯრედები ძვლის წვინიდან დაიწყებს ნორმალური და ჯანმრთელი სისხლის წითელი უჯრედების წარმოქმნას. დღეს უკვე საკითხი ესე აღარ დგას, შეგვიძლია თუ არა კანიდან მივიღოთ ნერვული უჯრედები. ეს უკვე ვიცით, რომ შეგვიძლია. დღეს უკვე საკითხი ესე დგას, რომ სპეციფიური ტიპის ნერვული უჯრედები შეგვიძლია თუ არა მივიღოთ. და ეს ბევრ სხვადასხვა სისტემაზე ნაჩვენები არის უკვე. ჩემს ჯგუფში, ჩემს ლაბორატორიაში ჩვენ დავსვით საკითხი, შეგვიძლია ქერქის სპეციფიური ნეირონები მივიღოთ ადამიანის კანიდან. ამისთვის ჩვენ ავიღეთ ემბრიონის კანი, ეს დასრული კანიდანაც შეიძლება გაკეთდეს და სხვადასხვა ვექტორების, სხვადასხვა ვირუსების საშუალებით შეყვავდა კომბინაცია სხვადასხვა გენების. იმისთვის რომ დაგვედგინა, რომელი კომბინაცია მოგცემდა სასურველ შედეგს. ამ ცდების საფუძველზე ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ შესაძლებელია 9 კომბინაცია იძლევა ნეირონებს და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ნეირონები არის ფუნქციური, მათ შეესწევთ ელექტრული იმპულსების გამომუშავება. შემდეგ უკვე გენების ექსპრესიის ხარჯზე ჩვენ აღმოვაჩინეთ ერთ-ერთი კომბინაცია, რომელიც ყველაზე ეფექტურია ქერქული ნეირონების მისაღებად და შემდეგ ერთი უჯრედიდან მიღებული გენომის ანალიზის საშუალებით დავადგინეთ, რომ ეს კომბინაცია მართლაც ეფექტურად იძლევა ამ ტიპის ქერქულ ნეირონებს. და ეს ნეირონები ძალიან გავს, ეს არის წარმოიდგინეთ ადამიანის ემბრიონიდან მიღებული ქერქის ნეირონი და ეს არის ადამიანის, დასრული ადამიანის კანიდან მიღებული ქერქის ნეირონი. ისინი თითქმის იდენტურია თავისი მოყვანილობით და ასევე ისინი იდენტურია მერწმუნეთ, ძალიან მსგავსია თავისი გენეტიკური აპარატით და იმ გენების ექსპრესიით, რასაც ისინი ახდენენ. კიდევ ერთი ნაბიჯი, რაც ამ მიმართულებით ჩვენ გადავდგით, მოდელირებას რაც შეეხება. ეს უჯრედები ჩვენ გვინდა რომ გადავნერგოთ ადამიანის ტვინში, მაგრამ ადამიანის ტვინში ესე მარტივად ვერ გადანერგავ, ხო, ამ უჯრედებს. ამიტომ ჩვენ ესეთ ხრიგს მივმართეთ. ნეიროქირურგების მიერ ჩატარებული ოპერაციის დროს შემდეგ მოვიპოვეთ ქერქის უბანი, რომელიც ნეიროქირურგმა ამოაჭრა პაციენტს სხვადასხვა ამ შემთხვევაში ეპილეფსიის გამო და მოვახდინეთ სამგამზომილებიანი სქელი ანათლის კულტურაში მოთავსება რამდენიმე კვირის მანძილზე. და შემდეგ უკვე ზემოდან დავადეთ ტრანსპლანტაცია მოვახდინეთ ამ კანიდან მიღებული ნერვული ქერქის უჯრედები. და აი აქ წარმოდგენილი არის სამგანზომილებაში თუ როგორ ხდება ამ ნერვული უჯრედის კანიდან მიღებული ქერქის უჯრედის ადამიანის ქერქში ინკორპორირება და ინტეგრაცია. აი ეს სამგანზომილებიანი სურათი გაცილებით უკეთ არის წარმოდგენილი შემდეგ სლაიდზე, მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ ეს ნეირონები ამ პირობებშიც ინარჩუნებს თავის ფუნქციას და ქმნის მოქმედების პოტენციალს, ანუ ელექტრონულ იმპულსებს. ამ ფილზე, რაც წითელი არის, ეს არის კანიდან მიღებული და ეს არის მოდელირება. ეს არის მიკროსკოპის 10,000-ობით სურათის შედეგად შექმნილი ფილმი, რომელიც გაჩვენეთ, რომ წითელი ნეირონი, წითლად შეღებილი, ეს არის ადამიანის კანიდან მიღებული ნეირონი და ვინც იცის ნეირონი როგორ გამოიყურება, მერწმუნეთ, ნამდვილად ნეირონად გამოიყურება, მაგრამ აი ეს ლურჯი უჯრედები, ეს არის ის უჯრედები, ბირთვები იმ უჯრედებისა, რომელიც ამ ადამიანის ქერქის ანათალზე არის. და დააკვირდით, აი ეს არის სომა, სხეული ამ ნეირონის და ეს არის აპიკალური დენდრიტი და აი ეს გამონაზარდები არის ის ადგილები, რითაც ეს უჯრედი უკავშირდება სხვა უჯრედებს. და ზუსტად აი ამ ტიპის ex vivo ტრანსპლანტაცია, ზუსტად ეს არის მოდელირება, რასაც ვეძახით. ანუ ჩვენ რეალურად არ შეგვიძლია რომ ამ ეტაპზე მოვახდინოთ ტრანსპლანტაცია ადამიანის ტვინში, მაგრამ ჩვენ ვახდენთ მოდელირებას ადამიანის ტვინი გადმოგვაქვს კულტურის პირობებში და ტრანსპლანტაციას ვახდენთ ამ პირობებში. და გაითვალისწინეთ, რომ ჩვენ აქ ლაპარაკი გვაქვს ტვინის უჯრედზე, ამას ხშირად მეც უმეორებ ხოლმე ჩემ თავს, იმდენად წარმოუდგენლად მეჩვენებოდა ეს ცოტა ხნის წინ, სანამ უშუალოდ მეც დავიწყებდი ამასთან მუშაობას. ეს არის ადამიანის კანიდან მიღებული
ნერვული უჯრედი, აბსოლუტურად განსხვავებული ტიპის უჯრედი. ტვინის არა მარტო უჯრედულ დონეზე მოდელირება შეიძლება, არამედ მთლიანად როგორც ესეთი სტრუქტურის სანგანზომილებიანი მოდელის შექმნაც შეიძლება, მაგრამ დღეს მე ამაზე არ მექნება საუბარი. აი თქვენ ხედავთ მინი ტვინი ესეთი ავსტრიელმა მეცნიერებმა შექმნეს, რომელიც რეალურად ძალიან მარტივი სტრუქტურაა და ხდება ანალოგია არის ზუსტად ადამიანის ტვინისა და ესეც სწორედ ღეროვანი უჯრედების გამოყენებით ხდება. ეს არის მოდელირების ბიომედიცინის მოდელირების ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში. მოდელირება შეიძლება ასევე ბიოინჟინერიის გამოყენებით და სხვადასხვა პოლიმერების დახმარებით შეიძლება ხტილის კარკასი შეიქმნას და შემდეგ უკვე ღეროვანი უჯრედებით გაზარდო ყური. აი ეს არის თაგვზე ამოსული ადამიანის ყური, როგორც ხედავთ. ეს რეალობა, ეს ფანტასტიკა არ არის და ეს ფოტოშოპი არ არის, ეს სამეცნიერო კვლევებია. ასევე შეიძლება ხელოვნურად შექმნა ჩარჩო მიიღო კარკასი ფილტვის და ღეროვანი უჯრედები და ფილტვის ეპითელური უჯრედებით შექმნა ხელოვნური ფილტვი. და ბოლოს აი ეს მფეთქავი უჯრედები, ეს არის გულის მიოკარდიუმის უჯრედები, გულის უჯრედები, რომლებიც ღეროვანი უჯრედიდან არის მიღებული და აი ეს სპონტანურად კულტურაში ისინი ფეთქავენ. ზუსტად აი ამ ტიპის უჯრედების გამოყენებით თუ მიიღებ გარკვეულ სტრუქტურას ძველი გულიდან, ესე ვთქვათ, ამ კარკასის შევსება შეიძლება მიოკარდიუმის უჯრედებით და შეიძლება ახალი გული მიიღო და ეს ცხოველური კულტურის პირობებში დღეს რეალობაა. ანუ ამ ტიპის სამუშაოები ხორციელდება, რაც რამდენიმე ათეული კი არა, რამდენიმე წლის წინათაც კი წარმოუდგენელი იყო. აი ეს არის სწორედ მოდელირების და რეკონსტრუქციის ის გზები და მეთოდები, რასაც დღეს ჩვენ ვიყენებთ იმისთვის, რომ სამომავლოდ შევქმნათ ახალი მეთოდები და ამით გავაუმჯობესოთ ჩვენი მკურნალობის გზები და შევქმნათ ახალი მეთოდები, რათა პაციენტების მდგომარეობა გავაუმჯობესოთ. მაგრამ ამავე დროს მოდელირები და რეკონსტრუქციით შესაძლებელი არის წარსულში მოხდარი მოვლენების ან წარსულის არტეფაქტების საშუალებით აღვადგინოთ თუ რა ხდებოდა არა მარტო ცოცხალ სამყაროში, არა მარტო უпростоრად კულტურულ სამყაროში და ასე შემდეგ, არამედ თვითონ ამ სიცოცხლის ხის პროექციაზე და გავარკვეთ ამ რეკონსტრუქციის და მოდელირებით თუ რა ხდებოდა პრეისტორიულ სიცოცხლის დროს. სწორედ აი ამ მეორე მხარეს მოდელირების და რეკონსტრუქციის მიეძღვნება განჩენილი დრო ლექციების და მე სიამოვნებით უთმობ ასპარეზს ბატონ დავით ლორთქიფანიძეს. მადლობა. დიდი მადლობა ბანოზაზა. ძალიან საინტერესოა ესეთ სამყაროში მოგზაურობა. ჩვენი პროფესია ესეთი სიზუსტით ჯერ ვერ დაიკვეხნის, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ რომ მოვახდინოთ გარკვეული რეკონსტრუქციები. დღეს ფორმატი ჩვენ გადავწყვიტეთ გაჩვენოთ მხატვრული ფორმატი, როგორ შეიძლება მხატვრული მეთოდოლოგია, მოდი ვთქვათ, არტისტული მეთოდოლოგია დაფუძნებული მეცნიერებაზე იყოს მოდელის ფუნდამენტი. მაგრამ ნებისმიერი მოდელი მსოფლიოში შეუძლებელია შეიქმნას მონაცემების გარეშე. და მონაცემების მოპოვება არის ერთ-ერთი ფუნდამენტური ამოცანა ნებისმიერი მეცნიერების და რა თქმა უნდა წარსული შემსავლელი მეცნიერების. და ეს ხდება სხვადასხვა გზით და ერთ-ერთი აუცილებელი გზა არის რა თქმა უნდა გათხრები და კვლევა სწორედ საველე კვლევები. საველე კვლევები, რომელიც საშუალებას გაძლევს მოიპოვო ის მონაცემები, რომელზეც შემდგომში ჩვენ შეგვიძლია ავაშენოთ ესა თუ ის მოდელი. და როდესაც თქვენ ამის ერთ-ერთი როგორც გითხარით, ფუნდამენტური არის გათხრები და დღეს მე მინდა ძალიან მოკლედ გითხრათ ისიც, რომ ჩვენთანაც საქართველოშიც შესაძლებელია მეცნიერების ძალიან დიდ პრობლემებზე მსჯელობა ჯერჯერობით დიდი ლაბორატორიების გარეშეც. ანუ
მე იმის თქმა მინდა, რომ დღევანდელი ჩვენი ლექციის მიზანი სწორედ ეს გახლავთ, რომ სხვადასხვა თვალით დაგანახოთ მეცნიერება, სხვადასხვა მეთოდოლოგიით, სხვადასხვა ლაბორატორიებით და სხვადასხვა შესაძლებლობებით. ისე ბატონმა ზაზამ, როდესაც იყენებენ მღრღნელებს მოდელებისთვის, ჩვენ ზოგჯერ ვიყენებთ ხოლმე მღრღნელებს წარსულის რეკონსტრუქციისთვის, ანუ გათხრების დროს ნაპოვნი ამა თუ ესა თუ ის მცირე ნამსხვრევი, თუ გნებავთ ეს იყოს ესეთი პატარა ცხოველები, საშუალებას გვაძლევს რეკონსტრუქცია მოვახდინოთ ამა თუ იმ ცხოველის და იმდროინდელი ლანდშაფტების. ისევე როგორც ცალკეული ძალიან ხშირად მცენარის მტვერის საშუალებით შესაძლებელია სწორედ ესეთი დიდი რეკონსტრუქციების მოხდენა. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ ძალიან პრიმიტიული ერთი შეხედვით მიდგომით შესაძლებელია ჩვენ ვისაუბროთ ძალიან შორეული წარსულის რეკონსტრუქციას. მაგრამ თემა, რასაც მე მინდა დღეს შევეხო და შემდეგ გავაგრძელებთ ამას უკვე მეორე მოხსენებელთან ერთად, არის თემა სწორედ დაკავშირებული ადამიანის ევოლუციასთან. რა ვსწავლობთ ჩვენ? ჩვენ ვსწავლობთ ადგილს ჰომინიდების ისტორიაში თანამედროვე ადამიანის. ეს სლაიდი ძალიან სიმპტომურია, ეს გახლავთ იმის მაჩვენებელი, რომ ჰომინიდები არიან ყველა ერთინი, მაგრამ არიან ასევე განსხვავებული. და სწორედ ეს არის ამოცანა თანამედროვე პალეობიოლოგიის დაწყებული დარვინიდან, რომ მოახდინოს სწორედ რეკონსტრუქცია და ნაჩვენებული იყოს სწორედ ის ევოლუციური ხე, სადაც არის ადგილი ამა თუ იმ განამარხებული ჰომინიდის და საბოლოოდ რომელი ხაზია, რომელსაც მივყავართ ჩვენ თანამედროვისკენ. ეს ერთ-ერთი სქემა გახლავთ, როგორც წინა, ესეც სადაც ჩვენ სწორედ ვცდილობთ, რომ გავერკვეთ რა ხდება სწორედ ამ ეპოქაში. თუ ჩვენ ვისაუბრებთ თელ ადამიანის ევოლუციის პრობლემებზე, მე მგონი არა მარტო დღევანდელი საღამო, არ მგონია რომ მთელი მეცნიერების კვირეული გვეყოს ამაზე. ამიტომაც მე შევეცდები ერთ ეპიზოდზე ვისაუბრო, რომელიც დაკავშირებულია სწორედ ყველაზე ადრეულ ეპოქებთან. უნდა ითქვას, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დაინტერესებული ამა თუ იმ ფორმით ჰომინიდების ისტორიასთან, ის ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვან ადგილად ბუნებრივი აღმოსავლეთ აფრიკას თვლის. დაწყებული შესანიშნავი აღმოჩენებით ლიკის ოჯახი და გაგრძელებული ლუსით, რომელიც ასევე ყველა მიცის და დღეს ამაზე არ გავჩერდები. მაგრამ მე მინდა დღეს სწორედ ვისაუბროთ იმ განსხვავებულ გეოგრაფიულ წერტილებს, რომლებმაც ახალი თავსატეხები გააჩინეს ადამიანის ევოლუციის კვლევაში, იმ ადგილებზე, იმ აღმოჩენებზე, რომელსაც გულწრფელად ვიტყვით, არავინ არ ელოდა, არცეთ ასე ვთქვათ, სახელმძღვანელოში წარმოუდგენელი იყო ნებისმიერ სახელმძღვანელოში ამ ტიპის აღმოჩენები, მაგრამ ეს ყველაფერი აღმოჩნდა სულ ცოტა ხნის წინ და მე დავიწყებდი ერთ-ერთი აღმოჩენით, რომელიც 2013 წელს დაიწყო, ეს გახლავთ სამხრეთ აფრიკაში, ეს არის დაახლოებით ჯოჰანესბურგთან საკმაოდ ახლოს, არის სტერკფონტაინთან ასევე ახლოს, ანუ იმ მღვიმეებთან, რომელსაც უწოდეს ამომავალი ვარსკვლავი და რომელსაც აღმოჩენილი არის ათეულობით ჰომინიდების ნაშთი, რომელიც National Geographic-ის უკანასკნელი ნომრის ყდაზე იყო, მსოფლიო მედიის ინტერესში და ასე შემდეგ. რომელიც არის აბსოლუტურად განსხვავებული ფორმატის, თქვენ თუ ხედავთ ამ მღვიმეს, ამ მღვიმის შიგნით ათეულობით ნამარხი იქნა აღმოჩენილი და მღვიმეში შესასვლელი ისეთი ვიწროა, რომ მასში მხოლოდ ძალიან პატარა ზომის ადამიანს შეუძლია შესვლა და ეს აღმოჩენები გარკვეულწილად ცვლის სახესაც არა აღმოჩენების როგორც წესი, ჩვენ ვხედავთ აფრიკას, ძალიან ფართო ლანდშაფტებს, დაახლოებით რო წარმოვიდგინოთ საფარის ტიპის. მე იმის თქმა მინდა, რომ ეს გახლავთ განსხვავებული აბსოლუტურად, არავინ რომ არ ელოდა და ამის შესახებ შემდგომში კიდევ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური რაც გახლავთ ეს უცებ აღმოჩნდა ასეულობით ნამარხი, რომლის თარიღი ჯერჯერობით ცნობილი არ არის და მათ აქვთ აბსოლუტურად განსხვავებული ნიშნები ჰომინიდების, რომელებიც აბსოლუტურად არ ჯდება ზოგადად ევოლუციის ხაზზე. ესეთივე ტიპის აღმოჩენა ძალიან განსხვავებული იყო 10-20 წლის წინ ინდონეზიაში
ფლორესი გახლავთ ეს ადგილსამყოფელი, სადაც კუნძულზე აღმოჩნდა დაახლოებით 20,000 წლის ჰომინიდების ნაშთები, რომლებიც არის ძალიან პატარა მოცულობის, მათ უწოდეს ჰობიტები, რომლებიც თავისი ნიშნი, რომლებიც ატარებენ ისეთივე ნიშნებს, როგორც ადრეული ჰომინიდები. ანუ უცებ აღმოჩნდა, რომ ჰომინიდი, ანუ ჩვენი წინაპარი შეიძლება იყოს ისეთივე პოპულაცია, როგორიც არის სხვადასხვა ცხოველებისთვის დამახასიათებელი, ანუ კუნძულზე მოხვედრის დროს მათი ევოლუცია განსხვავებულად განვითარდა. ანუ ეს სამი მაგალითია, ეს ორი მაგალითია და მესამე აბსოლუტურად განსხვავებული, ალბათ გეცნობათ ეს ადგილი, რომლებმაც შეცვალეს წარმოდგენა უკანასკნელი წლების განმავლობაში სწორედ ჰომინიდების ევოლუციის შესახებ. და შეგახსენებთ, რომ მნიშვნელობა ამისი, ეს დმანისი ალბათ ყველა მიცანით, გახლდათ ის, რომ პირველი ჰომო აფრიკის გარეთ შეიძლება იყოს უფრო ადრეული, ვიდრე აქამდე ფიქრობდნენ. და დღეს, ეხლა თუ ნახავთ, ეს გახლავთ ერთ-ერთი უკანასკნელი, მე მგონი 2014 წლის Nature-დან, ხედავთ, რომ უკვე არავინ არ დააობს, რომ 1.850.000 წლის არის დმანისი, რომელიც წარმოადგენს უძველეს ჰომოს ევრაზიაში. ანუ უცებ სამი განსხვავებულ ადგილას ხდება შერყევა ევოლუციური ხის და ახალი მონაცემების მიღება. და თუ შევაჯამებთ ამას, ეს გახლავთ, რომ ეს არის ძალიან მცირე მოცულობის ტვინის, ბევრად უფრო მცირე, ალბათ ის დაზიანებული ნაწილიც რომ მოაცილო ადამიანს, იმაზე მცირე არის ძალიან თანამედროვე კიდურები, აქ ძალიან და არის აგრეთვე ძალიან პრიმიტიული ქვის იარაღები. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ ეს აღმოჩენა თავისი მოზაიკური ნიშნებით განსხვავდება ადრე არსებულ მონაცემებთან და წარმოადგენს, როგორც უკვე გითხარით, წარმოადგენდა ძალიან დიდ სენსაციას მეცნიერებაში. ანუ თუ შევაჯამებთ, ეს არის 1.800.000 წლის ყველაზე ადრეული ნაშთი, რომელიც აღმოჩენილია ევრაზიაში. და ეს ხუთი თავის ქალა წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე მდიდარ კოლექციას მსოფლიოში ერთი ადგილიდან, სწორედ ამ ეპოქისგან. და რითი განსხვავდება აფრიკული, სამხრეთ აფრიკული აღმოჩენებიდან, უნდა გითხრათ, რომ ეს ის შემთხვევა არის, როდესაც აღმოჩენილია ერთ და იმავე ადგილას ჰომინიდების ნაშთები, ცხოველთა ნიმუშები და ასევე ქვის იარაღები. რაც არასდროს ესეთი ბედნიერება უნდა ვიტყოდე ამ სფეროში არავის არ ქონია. ასე რომ ეს გარკვეულ წილად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს დროის კაფსულაა. ანუ ეს არის ერთი ეპიზოდი, რომელიც დაფიქსირდა და რომელიც ბედ გაღიმებულ მეცნიერებს მოხვდათ დღეს ხელთ. ანუ კიდევ ერთხელ გავუსვავ ხაზს. ჩვენ ვეძებთ მონაცემებს იმისთვის, რომ მივიღოთ მოდელი. მაგრამ როგორ კონდეს ეს მონაცემები, თუ ვერ პოულობთ. და უნდა ითქვას, რომ აი ეს აღმოჩენა სწორედ დვაინსის აღმოჩენები, რომელიც კიდევ ერთხელ მინდა ერთ წამით დავბრუნდე, რომ შევხედო. ყველაფერი არის თანადროული და მომხდარი არის ერთი ეპიზოდის დროს. და გეოლოგიური კვლევები, რომელიც ასევე ძალიან პრინციპული და მნიშვნელოვანია, აჩვენებს, რომ ყველა ეს ნიმუში არის ერთ და იმავე შრიდან და როგორც გითხარით, არის თანადროული. ხლა ეს არის, როგორც გითხარით, მნიშვნელოვანი ერთის მხრივ უძველესი ჰომინიდები აფრიკის გარეთ, განსხვავებული ამ ანატომიის და ასე შემდეგ. მაგრამ ეს საკმარისი არ არის, მე უნდა გითხრათ, ძალიან ბევრი თავსატეხი დატოვა მანისის აღმოჩენებმა. და ნელ-ნელა მინდა მივიდე იქამდე, რომ დავინახოთ რა ტიპის რეკონსტრუქცია შეიძლება მივიღოთ. მაგრამ ერთ-ერთი პრინციპული, რაც მე გითხარით თავიდანვე, იმისათვის ესა თუ ის მონაცემები ჩვენ გავაანალიზოთ, არის მისი ადგილი. და ამ შემთხვევაში, როდესაც აღმოჩნდა ეს ყბა, სწორედ ეს განსხვავებული ყბა, მაშინ ერთმა ჩემმა კოლეგამ მითხრა, რომ ესო უკან უნდა ჩაფლოთ მიწაშიო, ისეთი განსხვავებული გახლავთ. და არის თუ არა ეს ცალკე განსხვავებული სახეობა. სამწუხაროდ აქ ახლა კარგად არ ჩანს, ეს მე თვითონ გადაგითარგმნით და გეტყვით, რომ აი ეს ორი ყბა თქვენ ხედავთ, აღმოჩენილი ერთ და იგივე ადგილას, დაახლოებით 2 მეტრის განსხვავებით, ერთ და იმავე შრიდან. და ორივე არის ერთმანეთისგან ძალიან განსხვავებული პირველი შეხედვით.
და ჩვენ სფეროში პალეონტოლოგიაში არსებობს ესეთი გამოთქმა, რომ თავის ქალა არის შექმნილი ღმერთის მიერ, ხოლო ყბა არის ეშმაკის მიერ. Ну, რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო ადამიანურ ენაზე თუ მეცნიერულ ენაზე რო გადავთარგმნოთ, ყბას აქვს ბევრად ნაკლები დამახასიათებელი ნიშნები, ვიდრე თავის ქალას. ანუ, როდესაც ვლაპარაკობთ ამა თუ იმ რეკონსტრუქციაზე, ჩვენ უნდა ვიყოთ აბსოლუტურად დარწმუნებული მონაცემებში. და ეს მონაცემები ძალიან ბევრ კითხვის ნიშნავს პატებდა. სანამ აღმოჩნდებოდა აი ეს თავის ქალა, რომელიც, როგორც ალბათ ბევრმა ნახა, ძალიან დიდი საერთაშორისო აღიარება მიიღო. მიიღო დიდი საერთაშორისო აღიარება სამეცნიერო სამყაროში და ზოგადად ფართო საზოგადოებაში. რატომ? და სანამ მე გადავიდოდეთ შემდეგ სპიკერთან, რა ვნახეთ უცებ? ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ ერთ ნიმუშში არის ის ნიშნები, რომელიც წარმოდგენილი იყო სამ განსხვავებულ ჯგუფში. ანუ, როდესაც ვლაპარაკობთ ამა თუ იმ მონაცემების ერთიანობაზე, ჩვენ ვცდილობთ, რომ მოვახდინოთ მათი სწორი კლასიფიკაცია. და უცებ აღმოჩნდა, რომ მას შემდეგ, როდესაც ეს კარგად შემონახული თავის ქალაა, ის უკან ჩაფალი ყბა რომ მეუნებოდნენ, აღმოჩნდა თურმე ძალიან კარგად ჩდება თავის ქალასთან, მთელი ეს ლოგიკა და ლოგიკურად ხდება მისი რეკონსტრუქცია და ეს აჩვენებს, რომ თუ ეს ცალკე აღმოჩნდებოდა, მაშინ ჩვენ გვეგონებოდა არის ესეთი ჯგუფი Homo rudolfensisi. თუ აღმოვაჩენდით მარტო სახეს, მხოლოდ Homo erectusi, ხოლო თუ მხოლოდ თავის ქალის ნაწილს, რომლის ტვინის მოცულობა არის ძალიან მცირე, ჩვენ ვიტყოდით, რომ ეს არის Homo habilis. ანუ ამ აღმოჩენამ ძალიან კარგად აჩვენა, რომ სანამ მოდელებზე გადავალთ, გვჭირდება სრულყოფილი მონაცემები. და ეხლა მე გადავცემ სიტყვას და უпростоრად ჩვენ ერთად გავაგრძელებთ ჩემ ძალიან პატივსაცემ კოლეგასთან, ბატონ ჯონ გორჩისთან, რომელიც გახლავთ არა მხოლოდ არტისტი, ის გახლავთ პროფესიონალი ანთროპოლოგი, რომელიც იყენებს ჩვენ კვლევას და რომელშიც ის აქტიურად მონაწილეობს და რომელსაც ასხავს ის მხატვრულ სახეს. ანუ მე მინდა იმის თქმა, რომ ეს არ გახლავთ უბრალოდ მხატვრის ფანტაზია. ეს გახლავთ სწორედ ის ხაზი, რომლის საშუალებითაც და ის გვაჩვენებს ახლა სწორედ თავისი პრეზენტაციის დროს, რომ თუ როგორ შესაძლებელია სწორედ არსებული ძვლებისგან მოხდეს ხორჩესხმა და შეიქმნას რეალური სახე. Please, Joe. და მე ვიტყოდი ამასთან ერთად, რომ სრულად დასაწყისში მე ვახსენე, რომ ჩვენ გვაქვს დიდი აღმოჩენები განსხვავებულ ადგილებში. და სწორედ აი ეს სამი დიდი აღმოჩენა. ფლორესი ინდონეზიაში, აი ახლა სამხრეთ აფრიკაში და დმანისის მეხუთე თავის ქალა, ერთადერთი ადამიანი, რომელსაც ჰქონდა საშუალება სამივესთან ერთად ემუშავა, არის ჯონი. ანუ დღეს ჩვენ გვაქვს საშუალება მხატვრის თვალით და პროფესიონალი მხატვრის თვალით დავინახოთ, რამდენად სწორია ესა თუ ის მოდელი, რომელიც საშუალებას გვაძლევს სწორედ მივიღოთ ჩვენი მეცნიერული კვლევებიდან. Please. Thank you, David. You can use it, right? If you want. მე თან თარგმნი და თან გავაგრძელებ ჩვენ საუბარს. Hello. Thank you all for coming tonight. I'd like to give you all an idea of the kinds of clues we follow when we reconstruct an ancient hominid. მე შევეცდები მოგესალმა და რა თქმა უნდა ის შეეცდება გვაჩვენოს სწორედ ის მეთოდოლოგია და მიდგომა როგორ ხდება ჰომინიდების აღდგენა. But first, I'd like to suggest that a fossil hominid can be thought of as a kind of time traveler. Against all odds, some portion of this individual has made it across oceans of time into our time. ხო, ბუნებრივია, როდესაც ჩვენ ამარ ჰომინიდებზე ვსაუბრობთ, ეს არის გარკვეულად დროში მოგზაური, რომელმაც ძალიან დიდი ეპოქები დროის გაიარა. I'd like to focus tonight on a particular individual, and this is one found at Tbilisi. It's the fifth skull found there.
And I'd like to ask the question, what sort of messages does his bones and his context offer to us as scientists? დღეს როგორც გითხარი ჯონი ძირითადად ფოკუსირებული იქნება დვანისის თავის ქალაზე, მის რეკონსტრუქციაზე და მას აქვს სურვილი რომ ერთად ვიმსჯელოთ თუ რა ტიპის გზავნილს გვაძლევს ეს თავის ქალა და ეს აღმოჩენა. And this is skull 5. Before the cranium was found, the mandible, the lower jaw, was found first, several years earlier. And everyone wondered, because of the size in comparison to the other individuals at Tbilisi, was this some kind of giant? როდესაც ყობა აღმოჩნდა ეს ეშმაკი შექმნელი, როგორც გითხრათ, უნდა გითხრათ, რომ მართლა ყველა მეცნიერის კითხვის ნიშანი იყო, თუ რა არის ეს, მართლა ეს ცალკე სახეობა, თუ ეს არის რაღაც გიგანტური ერთ-ერთი ინდივიდი, რომელიც ცხოვრობდა აი ამ ჯგუფში. So once the skull was discovered, it became obvious that this was not some kind of giant, but that some portions of the skull were even smaller than in the other individuals at Tbilisi. I'm thinking especially about the brain. The fifth skull individual turned out to have the smallest brain, even though it had the largest jaws of any of the individuals. თით როდესაც ეს აღმოჩნდებოდა და პირველი შეხვედრითაც წარმოდგენა ჰქონდა რომ ეს უნდა ყოფილიყო რაღაც გიგანტური თავის ქალა. მაგრამ შემდგომში აჩვენა შედარებამ რომ მისი ბევრი ნიშანი პირიქით უფრო პატარა მცირეა ვიდრე სხვა დანარჩენი 4-ის. მათ შორის ტვინის მოცულობა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 5040 დაახლოებით 5050 კუბური სანტიმეტრი, ხოლო ერთ-ერთ ინდივიდს აქვს 770, ანუ ყველაზე მცირე ზომის აღმოჩნდა. So, I think one of the messages here of this find is a warning about the danger of extrapolating a whole individual from a very small part. Because if we had guessed from the lower jaw only, we might have reconstructed a much different and larger individual. ფიქრობ, აი ზუსტად მის თქვა უნდა ბატონ ჯონს, რომ ეს სწორედ აჩვენებს ძალიან კარგად, რომ როგორი საშიშია მცირე მონაცემებით დიდი თემის ექსტრაპოლაცია და სწორედ ეს თავის გალა და ყბა სწორედ ამას აჩვენებს, რომ მხოლოდ ყბით რომ მოგვეხდინა რეკონსტრუქცია შეიძლება სრულიად სხვა მხარეს ავსულიყავით. And now bones below the head have been found that likely are associated with this individual. So let's ask, what sort of clues can we look at to learn about the life of this individual? If you look at the entire lineup of the Tbilisi skulls, some of the thickened areas that reinforce the skull are very large in this individual, the brow ridges and the bar of bone at the very back of the skull. So we think that this was a male. თუ შევადარებთ სხვა დანარჩენებს, როგორც ის აჩვენებდა, რა თქმა უნდა პირველ რიგში შედარებითი ანატომიით ხდება, ამ თავის ქალის თავის მასიურობა, განსაკუთრებით შუბლის ნაწილი, შუბლი არ ქონდას, არა აქვს ამ ეპოქას, სწორედ თვალბუდალილები და უკანა ნაწილი, კეფის ნაწილი აჩვენებს, რომ უფრო სავარაუდოა, რომ ეს მამაკაცია. The teeth of this individual are very worn, in some places almost down to the line of the gums. And so we can guess that this is probably an older individual. Long bones, which may be associated with this skull, tell us how tall this individual likely was. And his stature has been estimated at something like 4 feet 11 inches or 149 centimeters. The joint sizes of the bones give you some idea of the weight of the individual because they're correlated in modern people. So
that comes up with an estimate of just under 49 kilograms. წონას დაახლოებით 40-45 კილომეტრზე. კილოგრამზეა სავარაუდოდ. As I've said, the brain size is the smallest of any of the Dmanisi individuals. It's actually below the average for a more primitive species known as Homo habilis. როგორც გითხარით, ძალიან მცირე ტვინის მოცულობა, საერთოდ ეს ყველაზე დიდი სენსაცია იყო დმანისის აღმოჩენებში, რომ მისი დონე არის ეგრეთ წოდებული Homo habilis-ზე ნაკლები. Looking at the front teeth, there are more clues about the life of this individual. The front teeth have a very unusual kind of beveled edge wear that suggests that this individual was using his front teeth as some sort of clamp or third hand. ანუ კბილები ისეა გაცვეთილი, რომ სავარაუდოდ არის მესამე ხელად იყენებდაო. ეს ლიტერატურულად იგულისხმება. On the right side, there's this bar of bone here has been caved in from a blow to the head, some kind of blow to the head. And so it's suggestive that these people were living a rather rough life. ეს ზიგომატიური არის გატეხილი, როგორც ხედავთ. მარჯვნივ სავარაუდოდ ძიმე ცხოვრება ქონდა, ალბათ სიჩხუბა და მოხდა. We can also see evidence of disease in this individual. There are dental caries or cavities. There's also periodontal disease of the bone holding the teeth. სხვადასხვა დაავადებებია კბილებზე, მათ შორის პარადონტოზიც უნდა გითხრათ. The bones below the head also show some primitive features, and one of them is that I wanted to just show the teeth, but they're not very visible in this. The shoulder blade of this individual has a shoulder joint that's an upturned joint, so like holding the shoulders in a higher position, and that's a primitive feature. სხვა შორის ერთ-ერთი ნიშანი არაპირდაპირი პრიმიტიულობის არის სწორედ მხრის ნაწილი, ხა ეს მეორე ძვალს აჩვენებს, რომელიც აჩვენებს, რომ აი ეს ამ ტიპის იყო. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ თუ მთელ ჩონჩხს აღვადგენთ, აი თუ ჩანვარ აქ დაახლოებით აი ესეთი ტიპის იყო. Also, No, just showed myself. Also, the bones of the foot have unusual proportions, and these are more ape-like proportions than they are human-like, which is very interesting to find in something that looks otherwise much like a Homo erectus. ფეხზე საუბრობს, ერთ საინტერესოა, რომ აი რაც უფრო დაბლა ჩადის ორგანიზმი, უფრო თანამედროვე ხდება და მე ისევ პრიმიტიული და საერთოდ უნდა აჩვენებს ეს მასალა, რომ ძალიან კარგი მორბენლები იყვნენ, როგორც ჩანს, რაც ერთ-ერთი ნიშანია, ასე ვთქვათ, ადაპტაციის. But otherwise, the bones of this individual follow a pattern that's consistent in the genus Homo, and that is an adaptation for long-distance travel, elongated legs and an arched foot. დაახლოებით ის თქვა, რაც უკვე გითხარით. Yeah, I already said it. Okay. Sorry. So, let me get to how we use clues in the skull and the other bones to reconstruct the appearance of this individual. აი თქვენ ხედავთ როგორ ხდება რეკონსტრუქცია თავის ქალის. This is what I start with. Basically, it's a restored version of the skull. There's some missing anatomy of the lower jaw that's filled in. And the first thing to say is that in reconstructing the very deep anatomy, you look at clues for the size and position of the chewing muscles. And you can actually see, if you look closely, you can see a line across the top of the cranium there and there. And those show the limit of one pair of chewing muscles. ძალიან მნიშვნელოვანი ხვდებით ალბათ ამის შემდეგი ეტაპი, როგორ მოხდეს კუნთების აღდგენა. და სწორედ ამაზე საუბრობს, რომ სწორედ საღეჭი კუნთები როგორ შეიძლება მოყვებოდეს თავის ქალას. რაც უფრო ეს შემცირებული, მით უფრო ძლიერი ყბა აქვს. And so here is the reconstruction of one pair of the chewing muscles. This is the muscle called temporalis, which you feel moving at your temple when you bite down.
აი, ხედავთ უკვე როგორ იწყებს კუნთების დამატებას ნამარხზე. And I think you can see that it comes farther up on the cranium than in modern people. Ours only comes up to about here, but this is almost to the top of the head. ძალიან მაღლა არის, ნუ ალბათ ხვდებით მაიმუნივით არის ლამისი. თანამედროვე ადამიანის უფრო ქვემოთ არის. არ გჭირდება უბრალოდ ჩვენ ესეთი ძლიერი ყბები. And this shows the reconstruction of the other chewing muscles, the jaw muscles. And they're fairly robust and healthy. If you're looking at the projection of the nasal bones, that's one important feature of when doing a hominin reconstruction, is to get right the amount of projection of the nose. So the question is, does this have a flat nose, or does this individual have a projecting nose like a human? ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის დაჭერილი იყოს სწორეს ცხვირის მიმართულება. ეს არის უფრო წინ წამოსული ცხვირი, ჩემსავით მაგალითად, თუ ეს უფრო ბრტყელია და აი სწორედ ეს ქებით, აი სწორედ ხრელები თუ შემორჩენილია და რაც შემორჩენილია დმანიში, სწორედ ამის საშუალებას იძლევა, რომ მან ზუსტად დაინახოს ის ადგილები, სადაც არის სწორედ კუნთები ერთმანეთთან დაკავშირებული. So when I say flat, I mean not flat within the human range, but flat like the nose of an ape. ნუ ბრტყელს გულისხმობს ცხვირს მაიმუნის გავს. Okay. Here's a slide showing the cartilage of the nasal septum. It projects from the nasal cavity, and there are clues both in the nasal bridge and at the bottom of the nasal opening that show that this was indeed a projecting nose. You can also see the eyeballs here, and you can predict the size of the eyeballs by measuring the eye socket, because there are measurements of the eye socket that have a very similar ratio with the diameter of the eyeball in African apes and humans. მიხვდით არა, მეორე ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად იყოს დათვლილი სწორედ ბუდეები, რომ როგორ შეიძლება იყოს მოძებნილი პროპორცია, მართლა რამხელა იყო თვალი. The ring of muscle around the mouth is very different in apes and humans. In apes, it's much more developed, much larger. And so that's a question that somebody reconstructing an ancient face has to answer. And in this case, I think you can say there's evidence that area of the skull and mandible are unreduced. In other words, humans have a very reduced size of the upper and lower jaws in comparison to apes, and probably the musculature also. So you mean that they are more ape-like, right? No, well, yes, in this way. They're not like a modern human. Yeah. თანამედროვე ეს ახლა ტექნიკურ დეტალებზე საუბრობს, როგორ პოულობს იგივე კავშირს ქვედა და ზედა ყბასთან და როგორ მოხდეს კუნთების მოვმა ამაზე. Okay. აღდგენა უფრო სწორად. And then some of the thin sheets of facial muscles, some of the more superficial facial muscles, which approximate a thin sheet in both African apes and humans. And the underside of the skull has attachment areas for the muscles of the neck and also a bar of bone in the back of the skull. And these are very strongly developed in this skull, so it suggests very powerful muscles. მეორე მნიშვნელოვანი გახლავთ ფუძე, ხო? და ფუძეზე შემორჩენილი არის ხაზები, სადაც ჩანს როგორ იყო კუნთები დამაგრებული. რამდენად ძლიერი იყო სწორედ კისრის კუნთები. So here you see the neck muscles, and you can also see that the shoulders are held in a slightly forward position, and that's part of what the shoulder blade and the collarbone show us in this individual. ისე როგორი ძლიერი მხრები იყო და აი ესეთი პოზიციები. The nasal cartilages. Oh, that's good. Some more of the superficial facial muscles, and then now the soft tissue around the eyes. I begin. Some of the clues that we've followed so far have been very straightforward. They are not very speculative because they have very similar relationships between bone and soft tissue in apes and humans. But now I'd like to talk about a more speculative feature. აქამდე სანამდეც საუბრობდით, ეს ძალიან ზუსტი რეკონსტრუქცია იყო
როდესაც მიყვები ნამარხს და შემდგომ ხდება კუნთების მიბმა ამას. ეხლა უფრო სპეკულაციურ, ანუ უფრო ფანტაზიასთან დაკავშირებულ რეკონსტრუქციებზე ვისაუბრებ. So let's talk about the smile lines. The line just to the side of your mouth that varies in intensity. შეიძლება გაღიმების ხაზი, ღიმილის ხაზი უკაცრავად. This is a uniquely human feature. Is he smiling? Not really. No, but we have it in other expressions too, of course. But when you see a chimpanzee and it has what's called a fear grin, it's kind of like a smile, pulling the corners of the mouth wide. It doesn't have a smile line. It has a very crinkled surface in that area, but no sort of unified line on either side of the mouth. So the question for someone like me is, when did this feature evolve? Well, the reason we have a smile line is because we have what's called a malar fat pad in our cheeks. This is something that African apes do not have. So ეს ჩვენი ამოცანა არის სწორედ განსაზღვროს როდიდან ხდება ადამიანში, ანუ ჰომინიდში, სწორედ აი ამ ღიმილის ხაზის გაჩენა, რომელიც განსხვავდება მაიმუნისგან. So when might this feature have evolved? Well, one of the things we can look at, and this is admittedly somewhat speculative, but we can look at features of the brain. Well, go ahead. No, ეს მეორე თემა არის, რა თქმა უნდა, უფრო აი აქ უკვე მოდელირებასთან ავართ ვარნოცასა კავშირში, შეიძლება არაპირდაპირ შევხედოთ, რომ ამა თუ ესა თუ ის ნიშანი, როგორ შეიძლება იყოს დაკავშირებული twin-თან. So a cast of the internal surface of the skull of a human or human relative will show you details of the anatomy of the brain. And in this case, with the Tbilisi hominids, there are some asymmetries that in modern humans are related to communication. ცით ცოტა შორს არის ხლა ამ წუთში წასული მისი დასკვნები, იმიტომ რომ ეს კვლევა ამ წუთში მიმდინარეობს და დაახლოებით 2-3 თვე ჭირდება კიდევ სანამ დამთავრდება ენდოკასტის კვლევა, ანუ excuse me, I will explain what it means. შეუძლებელია ტვინის აღმოჩენა რა, არ ინახება. ჩვენ ვცდილობთ რომ მოვახდინოთ მასში სწორედ აი ნიშანის რაც ენდოკას უწოდებთ, ანუ ეს არის რაც კვალს ტოვებდა ტვინი. და ეხლა ბატონი ჯონი ამბობს, რომ შესაძლოა აქ ხედავთ ასიმეტრიას და ასიმეტრია უკვე თანამედროვე ადამიანის ნიშანია. So, in this case, I gave the Tbilisi individual skull 5 smile lines. იღიმისო და რა ვიცი, აბა თქვენ როგორ ფიქრობთ? And you can argue with me, and possibly you'll be right, but this is the best thing that I've found as far as an indicator of visual communication features in the face. ეს თუ იღიმის რო გაბრაზდება რა იქნებოდა ხო წარმოგიდგენია. Okay. So the head has to then, once the clay is finished, has to go through some rather tortured states to arrive at a final visibly human-looking or visibly lifelike head. აი როგორც კი ეს მულიაჟი მთავრდება, მას შემდეგ ეს უნდა იყოს ეს შეფუთული ჰერმეტიულად, სანამ გადავა შემდეგ ეტაპზე რეკონსტრუქციის. This is a phase just when the mold was first removed from the clay head, and of course the head came off during that process. შემდეგი პროცესი არის. ამას მეგონი ახსნა არ ჭირდება. This is the final silicone head when I still have yet to implant teeth and tongue and eyes, and I've only done some of the hair. ეს ზუსტად იმის წინ არის, სანამ დაუყენებენ კბილებს, ჩაუსვავენ თვალებს. And working out some of the details of the eyelashes is always a very finicky stage. ანუ ამ ნაოჭებთან მუშაობა ყოველთვის ძალიან რთული და ესეთ სპეციფიური. And this is the final reconstruction. ეს რაც მივიღეთ დვანის, გაღიმებული დვანის. Thank you. So a couple more shots of this, and then I'll tell you just briefly, not as in depth, about a second hominid reconstruction.
აი როგორც დასაწყისში გითხრა, I will just say what I is. Yeah. ეს ისევ ჩვენია. სამხრეთ აფრიკაში აღმოჩენილი სწორედ ეს ჰომონალედი, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ არის მართლა თუ არა ჰომონალედი, სწორედ ბატონ ჯონს ჰქონდა პატივი, რომ მისი რეკონსტრუქცია გაეკეთებია და ეხლა სწორედ მის შესახებ ისაუბრებს. And in the final reconstruction, you can see some of the features visible in the skull. For example, the small brain, the large projecting jaws. That's... Yeah, you can see it. And also the chewing muscles that come most of the way up on the head are visible in this clay version. Okay. One of the questions that this individual and the others at Tbilisi brings up is how much variation should we expect in a fossil species? And the interesting thing about this site is there's a great deal, especially now that we have the fifth skull, there's a great deal of physical variation at the site. So it's been suggested by the team that a greater amount of variation should be taken into account when drawing boundaries between species. And so this means you can't name every individual morphology as its own species, but that you have to take into account a large amount of variation. ბატონ ჯონი მას ანვითარებს, ასეც გითხარით უკვე, რომ დმანისი არის თავისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი მნიშვნელობა გახლავთ დმანისის, რომ ჩვენ გვაქვს 5 ინდივიდი, ყველას აქვს თავისებურებები, მაგრამ აქვს საერთო განსხვავებები და სწორედ ეს აჩვენებს იმას, რომ არ არის აუცილებელი ყოველთვის ახალი სახეობების შექმნა ამა თუ იმ მცირე რაოდენობის ნიშნებით. ანუ სანამ მოდელებზე მივალთ, უფრო დეტალური ინფორმაცია უნდა გქონდეს. And there's been, through time, regarding the human fossil record, there's been a war between the splitters, who like to identify many different species, and the lumpers, who push it into just a few species. And I'd like to ask the question, perhaps it's not strictly a multi-branch tree, and perhaps it's not just a single flowing river, but maybe it's something like a braided stream that has different branches, that some of which never come back to join the main trunk, and maybe they become extinct, and others that weave back together. And so you have different morphologies evolving in different branches and then sometimes coming back together. ბატონი ჯონი ხა მხატვრულად აჩვენებს, სწორედ დინარეს ადარებს ევოლუციას, აი რა ჩვენ ვსაუბრობთ ხოლმე ევოლუციის ხეზე, ის შეიძლება იყოს როგორც მდინარე სხვადასხვა შენაკადებით, ანუ შეიძლება არსებობდეს ბევრი განსხვავებული ჯგუფები, მაგრამ მხოლოდ ერთი ხაზი არის, რომელიც მიდის ასე ვთქვათ საბოლოოდ თანამედროვე ადამიანამდე. ანუ ორი ხედვა არის, გელაპარაკეთ მე მგონი ამაზე, არიან მეცნიერები, რომლებიც ცდილობენ უფრო მეტად გააერთიანონ და უნდა გითხრათ, რომ ჩვენი მონაცემები უფრო ამისკენ მიდის და არსებობენ მეცნიერები, რომლებიც თითოეული ნამარხით ახალ სახეობებს ქმნიან. Now I'd just like to give you a hint about another ancestor, and I won't go through all the detail that I've just gone into, but this is an ancestor that was just announced this September. It's been called Homo naledi, and it's from South Africa. აი ეს გახლავთ ის სამხრეთ აფრიკიდან, რაზეც გესაუბრეთ, Homo naledi. აი ეს ნამარხები როგორც ხედავთ. They recovered a great deal of bones from a single cave. It's more than 1,500 bones, and this includes pretty much duplicates of every bone in the body. They've got several partial crania, 5 of them. დაახლოებით 1500-მდე ნიმუშია ნაპოვნი აი პატარა ტერიტორიაზე, მღვიმეში, მაგრამ ფრაგმენტულია შემიძლია გითხრათ. So one of the big questions about this new ancestor is, what is it? Well, if you're comparing it to things that have come before, then you have basically 2 choices. You have Australopithecus and you have Homo. ანუ თუ რომელ ჯგუფში შევიყვანთ, თუ ესე შევხედავთ კლასიკურად, ორი საშუალება გვაქვს, ან Homo, ან Australopithecus. So if you compare it to the Australopiths, the comparison is not very favorable. თუ შევხედავთ Australopithecus, ის ნაკლებად გავს. Australopiths have very specialized large anatomy of the jaws and teeth and chewing muscles, which this does not have.
ხოდი ძალიან ავსტრალოპითეკებს ძალიან მაიმუნის მსგავსი სპეციფიური კუნთები აქვს. But if you put ნიშნები უკაცრავ. if you put it into a lineup with skulls of early Homo, this represents skulls that have been called 3 different species of early Homo. The comparison is much closer. The anatomy of the forehead with a modest brow ridge and a little valley behind it, and the small size of the teeth and jaws match Homo much better than Australopithecus. But the conundrum is this thing has a small brain like an Australopithecus, even though it has what seemed like Homo anatomy. მიუხედავად იმისა, რომ უფრო მეტი ნიშნები აქვს ჰომოსი და მეც მგონია ულაპარაკოთ ეს ჰომოა, მას აქვს ძალიან მცირე მოცულობა ტვინის. Okay. So სადაც 500-600 კუბურ სანტიმეტრა. this is my reconstruction. ეს მისი რეკონსტრუქცია. Is he smiling? No, serious. No, in this case, I did not give him smile lines because there is nothing in the endocast, the cast at the inside of the skull that suggests that it had evolving communication capabilities. არ მივეცი, იმიტომ რომ ვერც ერთი ნიშანი ვერ ვნახე, რომ მე ფიქრა, რომ მას კომუნიკაცია შეუძლია. It's a very interesting mix up and down the skeleton of primitive and human-like features. The trunk has primitive features with a flaring pelvis and a funnel-shaped rib cage. აი მენჯი ეს განსხვავებული ნიშნებია, it's a primitive pelvis, yeah, you say. ეს მენჯი არის ძალიან პრიმიტიული. The hand is almost modern, but the finger bones are very curved, like those of an ape that climbs. ხელიო ძალიან თანამედროვეა, მაგრამ თითები არის უფრო ესე მოკაკული, როგორ თქვათ, რომ შესაძლებელია ისე ჩამოსაგიდათ. ხეზე ჩამოსაგიდათ. The foot is also almost modern. ფეხები თითქმის თანამედროვეა ძალიან. And with very modern proportions among the bones. და ძალიან თანამედროვე პროპორციები. So this species, Homo naledi, was proposed to be at the transition point between Australopithecus and Homo. And this is Australopithecus on the left, this is Lucy, and this is the Turkana boy representing a Homo erectus juvenile that has a very human-looking body. So this red curtain is the curtain between that transition, which has been hidden from us pretty much until now. Maybe they are both there. Right? What? Both are there, Tbilisi and naledi, right? Yeah. ეს მიხვდით ალბათ, რომ ავსტრალოპითეკებსა და უფრო განვითარებულ ჰომო ერექტუსებს შორისო დამალულია ჯერჯერობით ამ ფარდის უკან რა ხდება არ ვიცით. So one of my jobs for working for National Geographic was to do a painting that showed a body comparison between this new species, Homo naledi, which you see here on the right, and on the left you see again Lucy and Turkana boy, so it's an Australopithecus and a Homo erectus. ეს ვადონჯონის რეკონსტრუქცია, რომელიც National Geographic-ისთვის გააკეთა, მარჯვნივ ფიქრობს არის Homo naledi, ხოლო მარცხნივ ეს განვითარებული Turkana boy, რომელიც Homo erectus-ია და რომელსაც თვლიდნენ ლამის NBA-ის მოთამაშე კალათბურთელის ხელა უნდა გასწილიყო და მარცხნივ არის სწორედ ეს Lucy Australopithecus. So I think you can see this is a modern body in some ways, but the trunk is not completely modern. Okay, let me just make a comparison between skull 5 from Tbilisi and Homo naledi. Interestingly, the brain size of these two individuals is almost the same. But the Tbilisi face has a much bigger projecting face and jaws. And the skeleton below the head, all of it is much smaller in Homo naledi. Who has smaller? Yeah, the postcranials. And you can see that I've given Homo naledi no smile lines. I could be wrong, but that's my guess. All right. So I'd like to leave you finally with a puzzle. And the puzzle is this, that some of the Tbilisi hominins have features that are primitive for hominins, but are not
shared by Homo naledi. Homo naledi actually has a more modern version. And the example that stands out to me is that the foot that you see above here, that's Homo naledi. That foot skeleton has modern proportions among the long bones of the foot. The lower row is all from Tbilisi, and that shows primitive proportions. So how do you construct a tree where you have Homo naledi at the base and the Tbilisi hominins happening sometime later? მივხვდით ალბათ ზემოთ არის სამხრეთ აფრიკული Homo naledi, რომელიც არის უფრო თანამედროვე, ხოლო ქვემოთ დმანისის ფეხის ნაწილია, რომელიც უფრო პრიმიტიული. So that's the puzzle I'll leave you with, and one possible... It's a puzzle for scientists to solve too. And one possibility that, as far as the explanation of how this might have occurred, is once again, I'm returning to the idea of a braided stream. If you have some of the more human-looking features evolving independently on two lineages and they come back together and they mix, you could have the kind of pattern that we're seeing here. And it's occurred to me that 300 years from now, when our fossil record is much more complete and we know let's say we know that we discover that it is in fact a braided stream, both sides, both the lumpers and the splitters will say, see, I was right all along. მე მგონია რომ 300 წლის შემდეგ, როდესაც აი ამ ტიპის ეს როგორც მივხვდით არის ის სქემა მდინარის მსგავსად, როდესაც ცალკეული ნამარხები და ცალკეული ნიშნები ზოგჯერ ერთიანდებიან, მერე იყოფიან, ან ორივე ჯგუფი მეცნიერების, ვინც აერთიანებს, ასე ვთქვათ, ნამარხებს ერთი მიმართულებით და ისინიც ვინც მას ყოფენ, დარწმუნებული ვარ 300 წლის მერე ისე ვიტყვიან, მე ვიყავი მართალია. თვითონ. Thank you. It's fine. There was one, no? Oh, right. This is to help you decide which species we are. ისე თუ ვინმე სურვილი გაქვთ ეროვნულ მუზეუმში, საქართველოს მუზეუმში, ყველა შეუძლია იხილოს ეს რეკონსტრუქცია, რომელიც ასე ვთქვათ ხატოვნად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზეზვას და მზიას ბიძაა. Thank you. პირველ ყოვლისა ორმესი მადლობა ასეთი საინტერესო ლექციებისთვის და ბატონ ზაზესთან მექნება ასეთი შეკითხვა. ეხლა ყველანაირი რეკონსტრუქციის აზრი საერთოდ არის ის, რომ მომავალში უფრო განვითარდეს მედიცინა და ყველაფერი საერთოდ და აი სისხლის გაწმენდის შესახებ ბატონო ზაზა თქვენი მოსაზრება თუ შეიძლება შეუძლებელია თქვენ ეს საკითხი არ შეგესწავლათ ანუ აი ინსულტების ასეთი ჰემორო აი მაგ დროს სისხლის გაწმენდის შესახებ როგორი მოსაზრება გაქვთ ანუ შველის თუ არა ეს და არის რაიმე ისეთი კონკრეტული მეთოდი ამისა და აი თქვენი მოსაზრება ამის შესახებ თუ შეიძლება დიდი მადლობა ჩართულია მიკროფონი. ძალიან მწუხვარ, მაგრამ საერთოდ წარმოდგენა არ მაქვს სისხლის გაწმენდა რა არის და ესეთი მეთოდი ჩემთვის ცნობილი არ არის და ამიტომ პასუხს ვერ გაგცემთ. საერთოდ არც მსმენია ამ მეთოდის არსებობის შესახებ და ამიტომ ვერანაირად პასუხს ვერ გაგცემთ. მაშინ აი ახლა მესმის თქვენ ხირუდოთერაპევტი არ ბრძანდებით გასაგებია მაგრამ თითქოს ნევროლოგიის კათედრის პროფესორი გახლავართ და ჩახედული ვარ ყველა იმ მეთოდებში თითქოს ხირუდოთერაპევტები ამტკიცებენ აი ამ ხას ხირუდოთერაპევტები ანუ წურბელებით მკურნალობის სპეციალისტები რომ თითქოს ის სისხლს იმდენად წმენს რომ უჯრედამდე დადის და ეს უჯრედის აღდგენა შესაძლებელია. მე ჭეშმარიტ მეცნიერებასთან და მეთოდებთან ლაპარაკი აქვს და ალტერნატიულ მეთოდებს მე სამწუხაროდ ვერ შევეხები და ვერ განვიხილავ. დიდი მადლობა. არაფერს. მაინტერესებს რამდენად გაქვთ მიღწევები ამ ღეროვანი უჯრედის გადანერგვაზე ზურგის ტვინთან დაკავშირებით. ეს ძალიან საინტერესო საკითხია და მე ნებას მომცემთ რამდენიმე სიტყვით შევჩერდები აქ. ზურგის ღეროვანი უჯრედების გადანერგვა და ძალიან გთხოვთ ეს კარგად დაიმახსოვროთ ყველას და გაავრცელეთ ყველგან სადაც შეიძლება. ერთადერთი დამკვიდრებული
და მიღებული უკვე და 50 წელზე მეტია ღეროვანი მჟღერების გადანერგება ხდება ზურგის ტვინის ჰემატოონკოლოგიური დაავადებების დროს. სხვა ყველა სახე გადანერგვის, რაც თქვენ გსმენიათ, არის ან ექსპერიმენტული, ან საერთოდ არარსებული. ამდენად, როდესაც ლაპარაკია ზურგის ტვინის დაზიანების შემთხვევაში ღეროვანი მჟღერების გადანერგვაზე, ეს მეთოდი არ არსებობს როგორც კლინიკური მეთოდი. შეიძლება ექსპერიმენტები მიმდინარეობს და ჩვენთანაც ვსწავლობთ და ბევრ სხვა ადგილებში. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ექსპერიმენტული მეთოდი და ჩვენ ვართ იმ სტადიაში, როდესაც ვიკვლევთ რამდენად შესაძლებელია, რა ტიპის უჯრედებია საჭირო, როდის არის გადანერგვა საჭირო, რა რეაქციები მოყვება, რა შედეგები მოყვება, როგორ შეიძლება ამისი ოპტიმიზაცია და მილიონი კითხვაზეა პასუხი გასაცემი, მანამ სანამ ეს გახდება მეთოდი. ღეროვანი უჯრედების გადანერგვა ზურგის ტვინის დაზიანების დროს არ არის სამედიცინო მკურნალობის მეთოდი დღეს, მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალში შეიძლება იყოს. დიდი მადლობა. ზანეთ. ბატონო ზაზა, უპირველესად უღრმესი მადლობა. თუ შეიძლება ერთი შეკითხვა კი მაქვს. ბატონო, კი ბატონო. ემბრიონი, რომლის კანი გამოიყენებოდა, დიახ. საით მოიპოვებოდა ეს ადამიანის ემბრიონი? ადამიანის ემბრიონი მოიყენებოდა აბორტის შედეგად დაღუპული ემბრიონიდან. მაგრამ ისეთივე წარმატებით გამოყენებული გვაქვს ამ უჯრედების მისაღებად 82 წლის მამაკაცის კანიდან მიღებული ფიბრობლასტები. ანუ ემბრიონული და ზრდასრული ფიბრობლასტები თავისი უნარით გარდაიქმნა ნეირონებად პრინციპულად არ განსხვავდებიან. მადლობთ. და ემბრიონის ფილტვის ფიბრობლასტებიც გამოვიყენეთ და კანის ფიბრობლასტები და ორივე შემთხვევაში ერთნაირი შედეგი მივიღეთ. გურამ გარაზანიშვილი, შეკითხვა მაქვს. ჯერ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ესეთი საინტერესო კომბინაციისთვის ამ ლექციების და აი იმ კავშირისთვის, რაც ალბათ თქვენ სამივე მოხსენებელს გინდოდათ წარმოგეჩინათ. და აი სწორედ აქედან გამომდინარე ერთი შეკითხვა მაქვს ბატონო ზაზა და ბატონო დავით, დაუშვათ გასცნო თუ გაეცანით თქვენ დაუშვათ აი აღმოჩენილი ძვლებს თუ გქონდათ საშუალება რომ გენახათ, შიგნით ანაბეჭდი და აი ეს უფრო ნევროლოგი დაუშვათ ნეიროფუნქციონალური ანატომიის და ფუნქციონალური კუთხით ხო არ შეგისწავლიათ აი ამ ძვლების ანაბეჭდები, ბატონო? დიახ, დმანის. აი ამ შემთხვევაში ბატონ მე მესმის ეს არის ანატომიური და დაუშვათ ფიზიოლოგიური კუთხით ხო არ უნახავს ისეთ სპეციალისტს დაუშვათ ნევროლოგს. მე შემიძლია გითხრათ, რომ სწორედ ეხლა არის ამ ტიპის კვლევები მიმდინარეობს. მე საერთოდ ვერიდები ხოლმე, სანამ ნამდვილ მეცნიერულ ფილტს არ გაივლის ფართო საზოგადოებას და მსჯელობას ამა თუ იმ თემის. უნდა გითხრათ, მხოლოდ იმის თქმა მინდა, რომ ამ ტიპის კვლევები მიმდინარეობს, ძალიან მალე გვექნება ინფორმაცია პალეოტვინზე, ასე ვთქვათ, და საკმაოდ საინტერესო შედეგებია, ძალიან ჯერჯერობით ესე ჩანს და მეორე მე ვფიქრობ, ყველაზე პერსპექტიული, მე ესე ვიტყვი, თანამედროვე მიმართულება ეს გახლავთ პალეოგენეტიკური კვლევები, რომელიც სამწუხაროდ ჯერ ამ ეპოქამდე არ მოსულა, მაგრამ რაღაც ნათელი წერტილი გაჩნდა. ასე რომ მე ვიტყოდი, რომ ნელ-ნელა ჩვენ ვწდებით პირველ ყოფილებს, როგორც მეცნიერება და მივდივართ თანამედროვე მეცნიერებისკენ. და უნდა გითხრათ კიდევ აი ხვალზე გიქნება, ეხა შემიძლია გითხრათ, Nature-ში იქნება ჩვენი ჯგუფის თანამონაწილეობით სტატია, ჯერჯერობით ყველაზე ადრეული გაშიფრული გენომი საქართველოს ტერიტორიიდან. სამწუხაროდ ჯერ მხოლოდ 12-13 წლის არის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ უფრო ადრეული შედეგებიც გვექნება. ასე რომ მეცნიერება ვითარდება და დღევანდელი სწორედ ჩვენი, მოდით ესე ვთქვათ, სურვილი დღევანდელი საღამოში სწორედ ეს გახლავთ, რომ გაჩვენოთ, რომ შესაძლებელია თანამედროვე გახდეს ყველაზე კონსერვატული მეცნიერებაც. ყველაზე ადრეულ ეპოქებთან დაკავშირებულიც შეიძლება იყოს ნაწილი თანამედროვე მეცნიერების. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას. Thank you. Yeah, that was good. I thought that was good.